ომის დაწყება ძალიან ადვილია, კონფლიქტის მიზეზები, საბაბები ყოველთვის არსებობს სხვადასხვა ქვეყნებს შორის. მათ შორის ვხედავთ, რომ პარტნიორებიც კი დღეს ერთმანეთთან კინკლაობენ და სხვადასხვა სახის ინსტრუმენტებით ებრძვიან ერთმანეთს, ასე რომ არაფერი არ არის ომის დაწყებაზე ადვილი. რთული არის მშვიდობა და სწორედ ეს არის მათ შორის ჩვენი ხელისუფლების დამსახურება, რომ უწყვეტი მშვიდობის დეკადა გვაქვს მაშინ, როდესაც ყველა ლოგიკით ომში უნდა ყოფილიყავით სხვადასხვა მომენტში. ვხედავთ, რომ ამ ესკალაციაში, რომელიცაც აქვს ყველა პოტენციალი, რომ გადაიზარდოს რეგიონულ ომში, თუ არა უფრო მეტში, უკვე ჩართულია რამდენიმე სახელმწიფო, მათ შორის სახელმწიფოები, რომლებიც პირდაპირ არ მონაწილეობდნენ თავდაპირველ ქმედებებში, ასე რომ პირდაპირ თუ ირიბად ეს კონფლიქტი რეგიონის ყველა ქვეყანას ეხება. ამ დროს ერთადერთი და მთავარი პოლიტიკა, რაც შეიძლება იყოს, ეს არის პასუხისმგებლიანი პოლიტიკა, რომ ყველანაირად ხელი შეუწყოთ მშვიდობას და მეორე დავიცვათ ჩვენი მოქალაქეების, ჩვენი სახელმწიფო.